დაიწყოთ. რაგორი აქვს ინგლისის რენდელ პატრიკი? შემდეგი. მაკმერფი, სადაური წერალია დანტე ალიგიერი. იტალიელი. სწორია, რომელი კარდინალი სერგულია მილეტერი? სწორია, ვის ღორებზე გვიან ბოკლდია შუმა? ბაკულას. სწორია, რომელ საუკუნეში დაიწერა მებრძოლთა კლუბი? მეოცე. სწორია, ვის პერსონაჟია მელისანდრა? შემდეგი. მარტინის, რომელია მურაკამის ნაოკოს საყვარელი სიმღერა? შემდეგი. ნორვეგიული წერ, რომელი ქალაქიდან აწარმოშობთ კორძა ესამაძაშვილის ჩაიკა? ბათუმი. თბილისი, ვის პიესა კავკასიური ცარცისტე? ბლებრეხტი. სწორია, ვინ მოგვითხრა დაკარგული ახალგაზრდობის კაფეზე? შემდეგი. მოდიანომ რამდენი ღამე ენახსენების ალმა რუსთის ტიპის სათავში? სწორია, რა ქვია ამირეჯიფთან და თუთაშხევშვილს? ისა შემდეგი. გუდუნა ტრეის შევალიეს გოგონა? მაგარი საყული. სწორია, სადაური მწერალია რადიარ კიპლინგი? ისა ინგლისელი. სწორია, როგორ კონსულზე გვიან ჟულვერდი? დაკარგული. საიდუმლო, ვინ არის ერთადერთი ისლანდიელი ნობელიანი მწერალი? ისა შემდეგი. ლაქსნესი, ვის პერსონაჟია ჰოლი გოლაიტლი? კებოუტი. სწორია, ვინ არის კონკიას ანტაგონისტი? დედიანცოლი. სწორია, რაგვარი იყო სინამდვილეში ალექსანდრე ყაზბეგი? ისა შემდეგი. ჩოპიკაშვილი, ჯერალდ არელი, ჩემი ოჯახი და სხვა? ცხოველები. სწორია, ვინ დაწერა მეტამორფოზები? კაფკა. შემდეგი. ოვიდიუსმა რა არის ქვიდან ნაჟური იბრაჰიმ ალქუმის რომანში? სწორია, დრო ამოიწურა. და მართამ დააგროვა 12-ის 2 პასუხი. აპლოდისმენტები მართას და